COVID-19-ის პრევენციისთვის დაწესებული მკაცრი შეზღუდვები ფიტნეს კლუბებსაც შეეხო. ამ სექტორის წარმომადგენლები ფინანსურ ზარალზე საუბრობენ და ამბობენ, რომ ყველაზე დიდი პრობლემა მომხმარებლების მხრიდან უკვე შეძენილი ტარიფის აბონიმენტის შეჩერება, ამ მიმართულებით არსებულ დავებთან გამკლავება და სამსახურიდან თანამშრომელთა გაშვების მტკივნეული პროცესი იყო. ფიტნეს ინსტრუქტორები მოსახლეობას ურჩევენ, რომ არ მოდუნდნენ და ვარჯიში ღია ცისქვეშ, სუფთა ჰაერზე განაგრძონ. ფინანსურადაც დავზარალდით და თავისთავად ცხადია, თვითონ ყველაზე დიდი პრობლემა რაც არის ჩვენი, ჩემი პირადად იმ ადამიანებთან პასუხისგებლობა ფაქტიურად, რომელსაც უკვე ნაყიდი შეძენილი ჩვენთან ფიტნეს აბონიმენტის შეჩერება მოგვიწია. იმიტომ რომ ფაქტია, რომ რაღაც დონეზე გვედავება ის, რომელმაც ვთქვა, ერთვიანი აბონიმენტი აიღო, იმას უნდა რომ იაროს დარბაში და ესე უცბად მოგვიწია ამ ყველაფრის გაჩერება. ფული სიტუაცია ჩვენთვის გამომდინარე იქიდან, რომ თანამშრომლების გაშვება გვიწევს და ძალიან მოქმედებს ჩემზე ხარ. დავიხურეთ, როდესაც აცივდა, კი არა, დავიხურეთ, უბრალოდ გადავედით დახურულ სივრცეში. გვაქვს მაგის საშუალება, რომ გამოვიზამთროთ, უბრალოდ 28 ოქტომბრიდან, ხო, რომ რეგულაციები როგორც შემოვიდა, შევწყვიტეთ ჯგუფებმა ვარჯიში რა. ზოგადად თელავის მოსახლეობას და ყველას ურჩევდი, ბავშვებს განსაკუთრებით, რომ დილაობით, მშობლები ვინც სახლში ხართ, ბავშვები გაიყვანეთ ჰაერზე, არ გადატვირთოთ, მაგრამ სუბუკად ავარჯიშეთ, რადაც ყალის მან ბავშვებმა, რაც თავარია. დისკომფორტი რაღაც ხრივ არის, იმიტომ რომ იქ მაღალი დონის ტრენაჟორები იყო და ძალიან დიდი კომფორტი იყო. თუმცა ახლა ვცდილობ, რომ მაქსიმალურად ვიყო ტონუსში, სახლის პირობებში ვაკეთებ იმ ვარჯიშებს, რაც იქ ვისწავლე და რაც იქ მასწავლა ტრენერმა, დარბივა სტადიონზე მაქსიმალურად ხშირად და საღამოთ ვიხთ ვარჯიშებს.